მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭოს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭოს ვებგვერდზე SK News.gz-ზე. ახლა კი რაც შეეხება ჩვენს გადაცემის თემას, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გლაუკომაზე. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში კი ჩვენს კითხვებზე პასუხს ექიმი ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე გაგვცემს, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. Პირველ რიგში რომ განვმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის გლაუკომა? კი ბატონო, მოგესალმებით, მე გახლავთ ოფთალმოლოგი თამარ გოგოლაძე. შეძლებს დაგვარად აგიხსნით ამ ვერაგი დაავადების შესახებ. ზოგადად ეს დაავადება ნამდვილად სიმსინური დაავადების შემდეგ ვერაგი დაავადებების ჯგუფშია, იმიტომ რომ ფაქტიურად განუკურნებელი დაავადებაა. დიახ. ცოტა კი ბატონო, ანუ რა პროცედურები ვითარდება ამ დროს? პროცესები ერთადად, დაავადება მიმდინარეობს თვალში დაწნევის მომატებით, რომელიც იწვევს ხედულობის ნერვის კოდომას და ადამიანის სრულ სიბრმავეს, რომლის აღდგენაც აღარ ხდება. ამდენად ითვლება ვერაგი დაავადებად და შემპარავი დაავადება, კიდე მინდა გითხრათ, ადამიანი ბრმავდება და მერე მიმართავს ექიმს. კი ბატონო, უმთკივნეულოდ მიმდინარეობს, ნელა-ნელა ქვეითდება მხედრობა. აი, სიმპტომებზე უნდა მეკითხა, სიმპტომები არ გააჩნია, როგორ შეიძლება მიუხედავთ რომ უბრალოდ ნაკლებად ვაქცევთ, როგორც ეს კავკასიის ხალხს ჩვევია, ზოგადად და ქართველებს მით უმეტეს, ძალიან გვიან მიმართვა ექიმთან, რაც მე სავალალო შედეგით ვთავრდება. აი, რა სიმპტომებით ხასიათდება, რა არის ის ნიშანი, რატომაც უნდა ვიგულისხმოთ კერა და მივხვდეთ, რომ შეიძლება გლაუკომა გქონდეს და აუცილებლად უნდა მივმართოთ ექიმს? ეს დაავადება ორი სახით არის მიმდინარე, არის ორი ჯგუფი. ღია კუთხიანი და დახურულ კუთხიანი გლაუკომა ითვლება. ღია კუთხიანი გლაუკომა უმთკივნეულოდ მიმდინარე დაავადება, მაგრამ ახასიათებს ის, რომ ქვეითდება მხედველობა, ახასიათებს ფოტოფსიები ეს ჩვენ ენაზე და გასაგებენით, რომ გითხრათ, აი ნათებები, თვალს ახასიათებს ნათება, თითქოს ასანთი გაკრეს, თითქოს ნაპერწკალი იყო, აი ესეთი რაღაცა სიბნელეში. და ერთადერთი დამახასიათებელი ნიშანი ის, რომ ანთებული ნათურის ირგვლივ რო შეხედავ, თითქოს აი ქუდები რო ესეთი ქობას იკეთებს. დიახ. ფერადი ცისარტყელას რგოლივით რგოლი კეთდება ნატურას. ეს არის არაბუნებრივი, არაჩვეულებრივი მოვლენა და ნაკლებად ყურადღებას აქცევენ ადამიანები. პირველ რიგში ყურადღება მისაქცევია ეს დაინახა თუ არა ადამიანმა, უნდა მიმართოს ექიმს. კი ბატონო. იმიტომ რომ გაიზომოს თვალის წნევა რა. რა იწვევს ზოგადად ამ დაავადებას? ამ დაავადების ეტიოლოგია ძალიან შეუსწავლელი დაავადება და ეტიოლოგიაც არ არის ცნობილი, მაგრამ არის გარკვეული მიზეზები. რისკის ჯგუფს გეტყვით, თუ კითხეთ ჩალკი რისკის ჯგუფის პატრონები არსებობენ, ავადმყოფები, ეს არის დიაბეტიკი ერთ-ერთი, ახლოს მხედველი, მაღალი ახლო მხედველობა ვისაც აქვს, სიბერეც, გენეტიკური ფაქტორი, ტრავმული ფაქტორიც არის და კატარაქტა გადამწიფებული მეორადი გლაუკომა ვითარდება ამ პერიოდში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძირითადად უფრო ასაკოვანი ადამიანებისთვის არის დამახასიათებელი? ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, გვაქვს თანდაყოლილი გლაუკომებიც არსებობს, იშვიათად, მაგრამ მაინც არსებობს. ამდენად ასაკიდიდად არ არის, კი არის ვითომ რაღაცა მცირე პროცენტით ასაკსაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მაინც ძირითადად შეუსწავლელი დაავადებაა რა. კი ბატონო. გარემო პირობები რამდენად შეიძლება იყოს, იგივე კვება და ასე შემდეგ? გარემო პირობების ზეგავლენით გლაუკომა არ ვითარდება, მაგრამ როცა ადამიანი დაავადებულია გლაუკომით, გარემო პირობებიდან დაუშვათ ზეში დიდხანს ხოფნა, ფიზიკური დატვირთვა, თავდახრილი სამუშაო არ შეიძლება. ეს არ გარემო ძირითადად არ არის რა მიზეზი ამ დაავადების განვითარებაში. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ სიმსივნის შემდეგ ერთ-ერთი ვერაგი დაავადება არის გლაუკომა. რამდენად არის გავრცელებული დღეს ჩვენთან, თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ გითხრათ, რამდენად არის? დაბალი პროცენტით ნამდვილად არ არის, ეხლა ვერ შეიძლება დავუშვათ კატარაქტას და სხვა ისე დაავადებებს, მაგრამ არც ისეთი პატარა პროცენტია ამ დაავადებისაც და მით უმეტეს ჩვენი მხარე რატომღაც და ადიგენის რაიონი უფრო მეტად არის აი ამ დაავადებით. რატომ თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ შეიძლება? ვერ გეტყვით, ეს კითხვა ბევრჯერ დავსვი, მაგრამ
ასეთ პასუხს მივიღე, ვითომ რაღაცა ურანის გამოსხივება და რაღაცა, მაგრამ რაც რამდენად ახლა დამაჯერებლად შეიძლება თქვა და ხელ მოკიდო ამას ვერ ვიტყვი. მაგრამ ფაქტი, აი სტატისტიკის მიხედვით ნამდვილად ესე არა. ადგეშ და თან უფრო დავაკვირდი რაღაცნაირად აჭარულ დასახლებას, აი აჭარლების დასახლებაშია ძალიან ბევრი, აი გვარების მიხედვით არის ფაქტიურად. ეს შეიძლება იყოს გენეტიკური? კი, გენეტიკური მომენტი აქედან ერთი დასკვნა შეიძლება გავაკეთო. კი ბატონო, თქვენ თქვით რომ მიზეზების დადგენა ძალიან ძნელია რაიწევს გლაუკომას, თუმცა ზოგადად პრაქტიკული მაგალითებიდან გამომდინარე, ძირითადად რას ურჩევთ თქვენს პაციენტებს იმისათვის, რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ პრევენციის მიზნით? პრევენციის მიზნით მარტო პაციენტებს კი არა, მე ხმამაღლა შემიძლია და დიდი ასოებით და აი რაღაცა ფერადად გამოყოფილი, რომ ცუდი არ იქნება წელიწადში ერთხელ ან ორჯერ ნებისმიერი ადამიანი 40 წელს გადაცილებული თუ გაიზომოს თვალში და წნევას. დიახ. აი ეს რომ გააკეთოს ყველამ, ამდენი მე მგონი არ იქნება, იმიტომ რომ დროით იქნება მიხედვა, დროით იქნება მკურნალობის დაწყება და აღარ გართულდება და ამდენი უსინათლო ადამიანი აღარ მოხდება. თვალში და წნევა არის ერთ-ერთი მთავარი, ხო? თვალში არის თვალში და წნევა, დიახ. ну არის შემთხვევები რომ წნევის გარეშეც არის, მაგრამ ეს ძალიან იშვიათია. თავარი მაინც წნევა, წნევა. დიახ, რა შეეხება უკვე დიაგნოსტიკას, როგორ ხდება დაავადების დიაგნოსტიკას, როგორ ახდენთ? ну დაავადების დიაგნოსტიკა როგორც მოგახსენეთ, თვალში და წნევით პირველ რიგში როგორც კი აღმოჩნდება, მეორე უკვე კეთდება ეგ მხედველობის ველის განსაზღვრა, თვალის ფსკერის განსაზღვრა, ეგ მხედველობის ნერვზე უკვე ცვლილებები ხდება. კი ბატონო, და მკურნალობის რა მეთოდები არსებობს და რამდენად შესაძლებელია ამ დაავადებაზე ვიმკურნალოთ თუნდაც ახალციხეში? ხო, მკურნალობის საშუალებებიდან არის უფრო მედიკამენტოზური მკურნალობა და მეორე ქირურგიული მკურნალობაც, მაგრამ რომ გითხრათ, ეხლა ანერთით ან მეორეთი სრული განკურნება ხდება ადამიანის ტყვილია, გარკვეულად უხანგრძლივებთ მხედველობას ადამიანებს, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ მაქვს ესეთი შემთხვევების დამყავს ესეთი პაციენტები, რომლებიც წლობით იწვეთებენ და დაუშვათ ერთ დონეზე არიან გაჩერებულები, არც ემატებათ, არც აკლდებათ. ესეთებიც არსებობს. უბრალოდ მთელი ცხოვრება უნდა იწვეთონ თვალში წამალი. ეს ისეთი დაავადება, როგორც ყოველდღიურად საჭმელი და სასმელი ჭირდება ადამიანს და ჰაერი, ისე ჭირდება წამალიც. მაგრამ ჩვენი დუხჭირი ცხოვრებიდან გამომდინარე ძალიან ძვირია სხვათაშორის ეს ამ ჯგუფის წამლები და ვეღარ წვდება ხალხი და ანებებენ თავს. წვეთენ მკურნალობას, ანუ შემიძლია ვთქვა, და კარგავენ მხედველობას. კი ბატონო. ან ეზარებათ არის ასეთ შემთხვევებიც, მაგრამ ხო გეუბნებით, ყავს მე პაციენტების ჯგუფი, რომლებიც მომყვებიან ფეხდაფეხდა, აი აღარ შეცვლა იმათი მდგომარეობა, აღარც კარგით, აღარც ცუდით. კი ბატონო, გასაგებია რომ თუ დაადგინდა ეს დაავადება, სიცოცხლის ბოლომდე უნდა იმკურნალო. გარდა აი წამლებისა და ასე შემდეგ, რას ურჩევდით? კიდე რა უნდა გაითვალისწინონ, რა უცილებელი პირობები არსებობს ასე ვთქვათ, იმისათვის რომ როგორც მოახსენეთ, დროით მიმართონ ექიმს აუცილებლად, როგორც კი შეამჩნევენ რამე მაგის ნიშნებს, აი თუნდაც ის რომ ნატურის ირგვლივ ექცის არტყელას რგოლი, განათებები, მხედველობის დაკლება, როგორც კი დაეწყებათ, ეს პირველი ნიშანია რა, და აუცილებლად უნდა მიმართოს ნებისმიერ ადამიანმა მხედველობის დაკლების მომენტში ექიმს. აი ეს პირველი ნიშნები თუ დადგინდა და თუნდაც არ მიმართეთ ექიმს დროულად, რამდენ ხანში არის შესაძლებელი უკვე სრულად დაბრმავება? ეს ინდივიდუალურია, თუ ახლა სწრაფად მიმდინარე არის ესეთი შემთხვევები, რომ წამალს იწვეთებს, მაგრამ ერთ თვეში იცვლება იმის მდგომარეობა და მერე უშვებ სასტრაფო ქირურგიულ მკურნალობაზე, ანუ ოპერაციაზე, და ესეც ასე რა. სრულად, ანუ ამ შემთხვევაში სრულად დაკარგვის შემდეგ მხედველობის თუ შესაძლებელია ქირურგიული ჩარევებით აღადგენა რაღაც პროცენტების მაინც? არა, არანაირი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კვდება მხედველობის ნერვი და აღდგენა, ნერვის აღდგენა ფაქტიურად არ არსებობს, როგორც მკვდარი ადამიანი აღარ ცოცხლდება.
კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო საუბრისთვის. მე ჩემს მენელსა და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ გლაუკომაზე ვსაუბრობდით და საინტერესო რჩევებზე, ჩვენს კითხვებზე საინტერესო პასუხები და რჩევებიც მოგცა ექიმმა ოფთალმოლოგმა თამარ გოგოლაძემ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მადლობა თქვენ. ჩვენი გადაცემა კი დასრულებულია. ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალ თემითა და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.